ამ რუსეთზე რო არის საუბარი, აი ხა მინდა რომ მე კარგად იცით რომ გახდით ვლადიკავკაზში იქა და მე მქონდა საუბარი ძალიან ბევრ ქართველთან. აი ჩვენ ძალიან ბევრ თემატიკაზე გვაქვს პრობლემა ამ რუსეთთან დაკავშირებით და ერთ-ერთი ასეთი თემა არის რომ მოქალაქეობის არ მიცემა იმ ქართველებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ რუსეთში. და ერთ-ერთი ხა აი წირვაზე ვიყავი ვლადიკავკაზში ვესწრებოდი და მოვიდა ჩემთან ახალგაზრდა ბიჭი, შიო ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილის მოგვარი. მოვიდა კაცი და მითხრა რა გავაკეთო კაცო ეხა ერთი მშობელი ოსი ყავს, მეორე ქართველი ყავს და დაიბადა იქ ცხინვალში, უწერია დაბადება, უწერია ცხინვალი და წერია სამხრეთ ოსეთი. და ამის გამო საქართველოში არ მიშვებენო და მოქალაქეობას არ მაძლევენო რა. მე აი მინდა რომ აი ესეთი ადამიანები ახალგაზრდა ბიჭია შეხედეთ ქართულათაც კარგად მეტყველებს შეხედე ანგლოზივით ახალგაზრდა რატო უნდა დაიჩაგროს ესეთი ადამიანები გეკითხებით მე ასეთი აი მოგასმენებთ ეხა მის ინტერვიუს და მიხვდებით თქვენ რაშიც არის საქმე მოგესალმებით ძირფასო ტელემაყურებლებო ჩვენ ვიყოფებით ვლადიკავკაზში ჩემს გვერდით იყოფება ახალგაზრდა კაცი შიო ივანიშვილი ეხა ბიძინა ივანიშვილის რამე ხო არ ახარში ხო და ეხლა ჩვენ ვლადიკავკაზში გავიცანით ეკლესიაში წირვაზე ვიყავი და შიოს აქვს პრობლემა რომლის შესახებაც მინდა გითხრა და ეს პრობლემა მარტო შიოს კი არა რუსეთში მცხოვრებ ყველა ქართველს აქვს ვისაც უნდა საქართველოს მოქალაქეობა და ვერ იღებს აი გითხარი რა ხდება აი შენი პრობლემის შესახებ გვიამბე საქართველოში ვერ ჩავდივარ იმის გამო რომ დოკუმენტებში მიწერია დაბადების ადგილი ცხინვალი და გვერდზე უწერია სამხრეთ ოსეთი. საბაჟოზე ქართველები მეუბნებიან, ეს შემოდიშვეთ თუ ქვეყანაშია, უკან მატრიალები. დაბადებული 2007 წელს, როდესაც ჯერ გზა იყო, შეიძლება ცხინვალიდან გორში, გორიდან ცხინვალში. მაგ დროს დავიბადე და ჩამიწერეს ცხინვალი. ჩემი არაფერი ბრალი. ანუ ცხინვალში დავიბადე სხვა რაღაც. როდის დაიბადე შენ 2007 წელს. მაგ დროს ცხოვრობდი ცხინვალში? არ ცხოვრობდი, დედა ჩემი და მამა ჩემი გორშიც იყვნენ, გორში ცხოვრობდნენ. ცხინვალში დედია ჩემი და ბაბუა ჩემი. და ცხინვალი რატო ჩაგიწერეს აბა? ცხინვალში ვარ დაბადებული, ну ცხინვალში დავიბადე. გააქვთ სახლი? დედია ჩემი და ბაბუა ჩემი ჩვენ არა. არიან ეხლა ისინი ჩადიხარ შენ. და ეხლა გინდა შენ აიღება საქართველოს იმის პასპორტის. საქართველოს პასპორტის აღებაც მინდა და თუ პასპორტი არა, რო ჩავიდე მაინც უბრალოდ. და რატო არ გიშვებენ ახალ ცხინვალი გიწევთ? ცხინვალი რომ სამხრეთ ოსეთია. ცხინვალზე პრობლემა არ აქვს, უფრო სამხრეთ ოსეთზე აქვს პრობლემა, არ ვაღიარებ ესეთ რესპუბლიკას, რომ ვერ შემოგიშვებთ. და ეს მარტო მე არ მაქვს ეს პრობლემა, ვინც არის ცხინვალში დაბადებული, უკვე 2008 წლის შემდეგ, ყირიმში დაბადებული და 4 ახალ სუბიექტში დაბადებული. არავის არ უშვებია. არ ვიცი ხა მე მგონი პოლიტიკური რეალობა შეიცვალა ბიძინა ივანიშვილმა მოიხადა ბოდიში ქართველების ხახელით ოსების წინაშე და მე მგონი რომ უნდა შეიცვალოს აქ მიდგომა უკვე იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა რომ ოსების გულები დავიბრუნოთ არ მინდა ხა ვიღაცები გამოხდებიან სამგლე გოჭებივით დაიწყებენ რაღაცას გასაგებია იქიდან მხრიდანაც იყო შეცდომები აქიდან მხრიდანაც იყო მაგრამ ხა ჩვენ თუ გვინდა შევრიგდეთ უნდა რაღაცნაირად ჩვენ უნდა გადავდგათ ეს ნაბიჯები, რომლებიც შეიძლება არ იყოს ვიღაცისთვის მისაღები. ახლა ეს კაცი აგერ ქართველი კაცია და შეხედავთ ახლა ქართულად ლაპარაკობს, ქართული იერი აქვს. საქართველოში სწავლობდი. შიოქვია სახელად საქართველოში სწავლობდი, როდი სადაც? მესამე საჯარო სკოლაში გორში სწავლობდი. ცხოვრობდი ტრინჩხეთში 2019 წელს ჩამოვედი. რამდენი კლასი დამთავრე? 5 კლასი. და მე იქ წახვედი იქით. მე ვლადიკავკაზში ჩამოვედი. მშობლები ჩამოვიდნენ და აქ ვლადიკავკაზში მშობლებს აქვს რა სახლი და რა. სახლი შევიძინეთ, ჯერ არ მქონდა სახლი. რახან იქ ჩახვედით საქართველოში? არა, საქართველოში ჩავდი. საქართველოში ცხოვრობდით. მაშინ მე მანამდე შეიძლება. ხო. და უკვე აქ რო ჩამოვიდნენ ფინანსური პრობლემების გამო მშობლები ჩამოვიდნენ, დაიწყეს მუშაობა, ფეხზე დადგნენ და უკვე მე ჩამომიყვანეს. აი მე მინდა მივმართო ყველას ვისაც ეხება. ჯერ ეგერთიც ამ რუსეთის მოქალაქეობას, რუსეთის მოქალაქეებს, რომლებსაც უნდათ პასპორტის აღება, საქართველოს მოქალაქეობის აღება უნდა ყველა რა ხელი შეუწყოთ. თურქებს, ირანელებს ვაძლევთ.
ამ მოქალაქეობას და ამ კაცს ბოლო მოქალაქეობა კი შემოშვებით არ აშვებთ. ეს ხო სასწაულია, ქართული კაცი არ შემოუშვათ საქართველოში იმის გამო, რომ იქ უწერია საბუთში სამხრეთ ოსეთი. აბა რას ჩაწერდნენ ახლა ისინი ოსები იმას პაკისტანს ვარ ჩაწერდნენ. და გაუგებარია ეს ყველაფერი და მე მგონი უნდა გამოსწორდეს. მე მადლობას გეტყვი, რომ შენ ეს საქართველოს გიყვარს, გინდა საქართველოს დაბრუნება და ყველანაირად შევეცდები ჩვენ რომ შიოსნაირი პრობლემა, რომელიც გვაქვს ჩვენ საქართველოში, ყველანაირად გადავჭრათ. ძვირფასო მეგობრებო, თქვენ თავად ხედავთ, რომ რამზიმე სიტუაციაში, ესე იგი ვიღაცების შიშის გამო, რომ ხელისუფლებას არ დააბრალონ, რომ ესენი არიან კრემლის და პუტინთან შეკრულები, ჩვენ უამრავ მოქალაქეს, აგერ აი ამ ახალგაზრდის გავსად, ვერ ვაძლევთ მოქალაქეობას. გესმით? ქართველებს რა, ხო, ქართველებს. ესე იგი თურქებს და ირანელებს ვაძლევთ და ქართველებს ვერ ვაძლევთ. აი ეს არის ნორმალური ახლა? რატო ახლა ეს ახალგაზრდა ბიჭი ჩამოვიდოდა, ცოს მოიყვანდა, ქართველები გამრავლდებოდნენ და ახლა ამის გამო აგერ თან ქართველობს ხო? ქართველობს, ქართველი ახალგაზრდა კაცი. ივანიშვილი, რომელიც შეხედავ, კარგი ქართველი ვაჟკაცია, ქართულათაც ლაპარაკობს. ეხლა შეადარეთ ეს ივანიშვილი, რომელსაც მოქალაქეობას არ აძლევენ და შეადარეთ ეხლა აგერ ეს სოდომისტები, რომლებიც ეხლა ესენი არიან ქართველები, ეხლა ამათ ჯობია მართლა ამათ ჩამოართვა კიდევაც ის ქართული პასპორტი და გვარიც არ უნდა ატარონ როგორც ქართველის. ხა ვერ მოახერხე გამოსვლა დღეს 7 საათზე პარლამენტთან უნდა მოხვიდე არა რუსულ კანონს და კი ევროპას. რა თქმა უნდა გადავწყვიტე რომ იმ ფერებში ვიყო რა ფერებშიც ევროკავშირის დროშაა და ძალიან მიხარია რომ მივდივარ აქციაზე რომელიც არის თავისუფლებისთვის და თანასწორობისთვის. ეს აქცია არის ბოლო რომელიც ტარდება საქართველოში. მე მქონდა დაახლოებით 6-7 წლის წინ ურთიერთობა ორ სხვადასხვა დროს არატრადიციული სქესის წარმომადგენელთან. ერთი იყო გეი, მეორე იყო ტრანსი. მე და ჩემი ცოლი ვამზადებით, რომ წავიდეთ პრაიდ კვირაულის გახსნის ივენტზე. საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ გავიდეს დღეს 7 საათზე პარლამენტის წინ და გააპროტესტოს ის რუსული კანონი, რომლის მიღების სურვილიც აქვს რუსეთუმე ქართულ ოცნებას. აი ზოგჯერ არ მინდა ხოლმე იცით ამისთან რაღაცის გაშვება და რატო იცი ეხლა ამას უყურებენ ძალიან ბევრი ქვეყნები აი ამ ჩემს გადაცემებს უცხოეთში უყურებენ ეხლა მე დავწმუნდი არაერთხელ და ეხლა როგორ ცუდ მდგომარეობაში ვარდება ჩვენი ქვეყანა რომ ქართველები ეხლა იმ ლუკაშენკომ რო თქვა გახსოვთ ალბათ რო გამოვიდა და თქვა რომ ისაო ქართველებსო ქართველი ახალგაზრდებიო იმიდან აკვნიდან უყურებენ ქალებსო ეხლა ესენი უყურებენ აკვნიდან ქალებს ესენი ქალებს კი არ უყურებენ გაიზარდნენ და კაცებს უყურებენ კაცი კაცს უყურებს ეგერ ის ქალი ახალგაზრდა გოგო კიდე ქალზე არის გათხოვილი და ეხლა აი ამათ აქვს საქართველოს მოქალაქეობა მართლა რა გოგირდის წვიმა რატო არ მოდის აქ მართლა რომ აი ესეთი ხალხი როა და კაცი ეგერ შიო ივანიშვილი რომელიც ნაღდი ქართველია ქართველობა შენარჩუნებული აქვს იმას არ ვაძლევთ მოქალაქეობას აი ამათ უნდა ჩამოართვა მართლა მოქალაქეობა ესენი საქართველოს ღირსები რა არის არ როგორ მეტყველებენ ქართულად ეს ბოდიში და ვინ არიან ეს არანორმალურები